მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს სამხრეთის კარიბჭის შეკითხვებს სამცხე-ჯავახეთის ახლა დანიშნული გუბერნატორი ბესიკ ამირანაშვილი უპასუხებს. გადაცემის პირველ ნაწილში რეგიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ვისაუბრებთ, გადაცემის ნაწილი კი სხვა პრობლემებს დაეთმობა. მოგესალმებით, ბატონო ბესო. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დაახლოებით ერთი თვეა, რაც დაინიშნეთ თქვენ ამ პოზიციაზე და უკვე ყველა მუნიციპალიტეტი შემოიარეთ, გაეცანით მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რა დაგხვდათ რეგიონში? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობელი ვარ, რომ მომეცა საშუალება, რომ თქვენი რადიოს მეშვეობით სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობას გავაცნო ის გეგმები, რომელიც მე მაქვს ამ რეგიონში. თქვენთან ურთიერთობა ჩემთვის ასიამოვნო, რამე თუ ვიცი, რომ ხართ პროფესიონალები და ძალიან თვალყურს გადევნებთ მუდმივად და ბევრ ინფორმაციას ვიღებ თქვენი საშუალებითაც. რაც შეეხება ჩემი დანიშნვის შემდგომ, დიახ, მე თითქმის არა ყველა რაიონი მოვიარე, შევხვდი ყველა მუნიციპალიტეტის თანამშრომელს, ასევე საკრებულოს წევრებს, მერების წარმომადგენლებს, ადგილზე მოვისმინე პრობლემები, რომლებიც რაიონებს აქვთ და დავსახეთ ჩვენ გადაჭრის გეგმები. რაც შეეხება მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს, აქ ამასაც მოგახსენებთ, რეგიონში მიმდინარეობს დაახლოებით 50 პროექტი, რომელიც ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან, რომლებიც საკმაოდ წარმატებით ადრეულად მიმდინარეობს და თითქმის ყველა პროექტი ვადებში ესწრება და მათი ხარისხიც უმეტესობის არის ძალიან კარგი, თუმცა გარკვეულ პროექტებზე მქონდა მე შენიშვნა და ამას ჩვენ თვალყურს მივადევნებთ. რაც შეეხება ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსებულ პროექტებს, არის დაახლოებით 3-4 მეტი, დაახლოებით 150 ერთეულამდე მიმდინარეობს და ეს პროექტებიც თითქმის ყველა დათქმულებადებში მიმდინარეობს. რომელი იყო ის პროექტები, რომლებთან დაკავშირებითაც მოგიხდათ შენიშვნის თქმა და რომლებსაც ამის შემდეგ დააკვირდებით, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ? არის რამოდენიმე პროექტი, მათ შორის შეიძლება ერთი პროექტიც კონკრეტული ტენდერში გამარჯვებული კომპანიის არაჯეროვნად და დროში გაწელების გამო შესაძლებელია მათ შეუწყდეთ სამ ტენდერი და მომავალში გამოცხადდეს სხვა კომპანიასთან ტენდერი და სხვასთან გაფორმდეს ხელშეკრულება. შეგიძლიათ გითხრათ რა პროექტია ეს? ერთ-ერთი წყალმომარაგების პროექტია. ეს ხომ არ ეხება ახალდაბას? არა, ეს არ ეხება ახალდაბას. კარგით. და დაახლოებით 150 პროექტამდე ხორციელდება ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით. დიახ, მოწინავე არის ახალციხე იმ თანხების თვალსაზრისით, რა თანხებიც იხარჯება. მუნიციპალიტეტებში ახალციხეში არის 14 მილიონი ლარი, ბორჯომი 10 მილიონი, ასპინძა და ნინოწმინდა 4-5 მილიონი და ადიგენი არის 3 მილიონი. ეს არის უბრალოდ დამრგვალებული ციფრები, უხეშად რომ ვთქვა, არ არის ზუსტი თანხები და მიმდინარე წელს არჩევნებამდე დაახლოებით, უბრალოდ იმ პერიოდამდე, ვიდრე აიკრძალებოდა ბიუჯეტში ცვლილებების შეტანა, რეგიონული განვითარების სამინისტრომ გადმორიცხა კიდევ თანხები. აი ამ კუთხითაც ლიდერობს ახალციხე, რომ არ შემეშალოს, გეტყვით, რომ დაახლოებით 1,000,000 მიიღო ახალციხემ, ასპინძამ და ახალქალაქმა მიიღეს 900,000 ლარი, ნინოწმინდამ 200,000 ლარზე მეტი მიიღო და აქაც მოიკოჭლებს ადიგენი და ადიგენთან ერთად არის ნინოწმინდაც, უკაცრავად არ არის ნინოწმინდა, ერთ-ერთი არის ადიგენი, დიახ, რომელმაც ვერ მიიღო თანხა ბიუჯეტიდან რეგიონული განვითარების სამინისტროს და სამინისტროში ამის პასუხად გვითხრეს, რომ ამ მუნიციპალიტეტებს არ ჰქონდათ პროექტები მზად, ანუ არ ჰქონდათ გამზადებული პროექტები, რისთვისაც თანხას მიიღებდნენ. რა შეგიძლიათ თქვათ, ხომ არ მოიკოჭლებენ ამ თვალსაზრისით ის მუნიციპალიტეტები, რომლებმაც დამატებით თანხა ვერ მიიღეს ამ პერიოდისთვის? დიახ, რაც შეეხება დამატებით თანხებს, ტრანშ გადმოგზავნილია, 7 პროექტზე გამოცხადა ტენდერი დამატებით. ეს ჩვენთვის, ჩვენი რეგიონის, ასე ვთქვათ, ჯილდოა და ძალიან კარგია, რომ დაგვიმატეს თანხა. თქვენ სწორად აღნიშნეთ, 2,000,000-ია ჯამში დაახლოებით. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს არის ახალციხე, ახალქალაქი და ნინოწმინდაში ძირითადად პროექტები.
რაც შეეხება მიზნობრიობას თუ რატომ განაწილდა ამ რაიონებში და რატომ კონკრეტულ პროექტებზე, ამაზე მე ვერ მოგახსენებ, სულ რაღაც სამი კვირა არის დავინიშნე და ეს ჩემამდე იყო და ამ კითხვაზე ზუსტად. ის რომ არ იყო მზაპროექტები, ეს გეუბნებათ რაიმეს გაგაძლევთ რაიმეს ფიქრის საფუძველს, რომ დავშოთ თუ დავშოთ მიიღეს მუნიციპალიტეტებმა, ესე იგი მათ ქონდათ მზაპროექტები. აი ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეს პასუხი მივიღეთ სამინისტროდან, რეგიონული განვითარების სამინისტროდან. ვერ გეტყვით, ზოგადად არგუმენტი არის ხოლმე მუნიციპალიტეტების მხრიდან, რომ როდესაც პროექტები არ ხორციელდება, ხშირად იძახიან, რომ არ ქონდა მზაპროექტი და გვიწევს პროექტის შეძენას. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ვერ გეტყვით, რომ რომელ რაიონს ქონდა მზაპროექტი და რომელს არ ქონდა და თუ ამის გათვალი. ზირთადა პროექტების მიხედვით იწერება თანხები, ხო? ზირთადა თანხები ეძლევა იმ რაიონს და დამატებით ტრანში ეძლევა იმ რაიონს, რომელსაც კარგი საკასო შესრულება აქვს. ანუ წლების განმავლობაში, რომლებიც ითვისებენ დიახ ყველა თანხას და დროულად ხდება სამუშაოების წარმოება. მე ვერ გეტყვით, თქვენ ბრძანეთ ახლა ასპინძა და ადიგენი. ასპინძა და ადიგენი, რომლებმაც ვერ მიიღეს დიახ თანხა. ასპინძა და ადიგენი, დიახ, ასპინძა და ადიგენშიც ძალიან კარგი ათვისებაა თანხების, ძალიან ყველაზე მაღალი ათვისებაა და საკასო შესრულება თანხების არის ადიგენში. მე არ თვლი რომ ეს გახდა კრიტერიუმი ის რომ მათ თანხა ვერ მიიღეს განსაზღვრის კრიტერიუმი. ის რომ ეს თანხა დაირიცხა არჩევნებათან ძალიან ახლოს თარიღით, ეს კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ამ თემას ახლა თქვენთან არ განვიხილავთ. კიდევ ერთი პროექტი, რომელზეც მინდა გკითხოთ, ეს ეხება ახალციხეს. ახალციხე იყო პირველი მუნიციპალიტეტი, სადაც თქვენ პროექტები დაათვალიერეთ. მე მაინტერესებს, თუ ხართ თქვენ ინფორმირებული ურაველში შეჩერებული წყლის პროექტის შესახებ, რომელსაც აფინანსებს იაპონიის საელჩო. ეს არის 6 სოფლის გასარწყავიანების პროექტი. თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია? დიახ, მე ინფორმაცია მაქვს საერთოდ რეგიონში არსებული ყველა პრობლემის და ყველა პროექტის შესახებ. ურაველის შესახებაც მაქვს ინფორმაცია, თუმცა მწირი. მე ვიცი, რომ გარკვეული პრობლემები იყო მათ შორის მოსახლეობასთან, თუმცა როგორც მუნიციპალიტეტის მერმა მე განმემართა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და აუცილებელი არის, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. ამ ეტაპზე ამის მეც ვერაფერს ვერ მოგახსენოთ, ფიქრობ რომ ჩავერიო, ჩავერთო. როგორც წარმოგიდგენიათ თქვენი ჩართულობა აი ამ პრობლემის მოგვარების თვალსაზრისით? დიახ, თუ დავრწმუნდებით რომ მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი და სასოცხლოდ აუცილებელია, რომ მე ვიცი რომ ახალციხისთვისაც მნიშვნელოვანია და ასევე მიმდებარე სოფლებისთვის, სადაც შეიძლება იქ მოხდეს. ბუნებრივია გასარწყავიანება რიგით პირველი პრობლემაა ყველა სოფელში, აბსოლუტურად, სადაც კი მიწათმოქმედებას მისდევენ. დიახ, და ჩემი ინფორმაციით იქ მოსახლეობას ჰქონდა თვითონ გარკვეული პრეტენზიები და არ სულდათ. ხომ არ ჩაგიხედავთ პროექტში? ბატონობას, იმიტომ რომ ჩვენ ვეცადეთ გვენახა პროექტი, გვენახა რა პრინციპით იმუშავებდა ეს წყლის სისტემა, მაგრამ ვერ მივიღეთ ეს საჯარო ინფორმაცია. საინტერესოა, თქვენ ხომ არ გაქვთ პროექტი ნანახი? იცით, არ მინდა ჰაერზე გესაუბროთ და ცოტა ის ზოგადად ვიცი, როგორც მოგახსენეთ, ზოგადად ვიცი ამ პროექტის შესახებ. ვიცი რომ პრობლემები შეიქმნა და შემდეგ შეფერხდა და შეჩერდა, მქონდა ამაზე საუბარი, მაგრამ პროექტს არ ვიცნობ დეტალურად და ჩვენ ალბათ დამატებით გვექნება კომუნიკაცია და მე მზადდა რომ კონკრეტულ პროექტზე დამატებით გესაუბროთ და ამის შესახებ მოგცემ კომენტარი. ჩვენ დავინტერესდებით თქვენი ჩართულობით და ბუნებრივი ამ პროექტის ბედით. თქვენ იყავით ახლობით 2 კვირის დანიშნული, როდესაც პრემიერ-მინისტრმა ბოლო გაფრთხილება მისცა ყველა იმ ადამიანს, ვინც არის ინფრასტრუქტურული საკითხების მოგვარებაში ჩართული კურორტებზე. და მან თქვა, რომ ის არ არის კმაყოფილი კურორტებზე არსებული ვითარებით. პირველი, რომელიც ჩვენ გვეხება, ჩვენს რეგიონს ეხება, ეს არის ბაკურიანი. ვიცით, რომ თქვენ მეორე დღესვე გამართეთ სამუშაო თათბირი. ბუნებრივია, ჩვენც დავინტერესდით, თუ რა კეთდება მიმდინარე წელს ბაკურიანში. ვიცით, რომ აქ იხარჯება 6 მილიონი ლარი, მაგალითად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 22 ჩიხი უნდა მოწეს რიგდეს, დაახლოებით 4 ქუჩა უნდა აღდგეს. ასევე ბაკურიანი ციხის ჯვრის 8 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია იგეგმება, კეთდება ასევე შემოვლითი გზაც. ჩამონათვალი გრძელია. შეგიძლიათ ძალიან კონკრეტულად გვითხრათ, რა დახვდება ზამთრის სეზონზე დამსვენებელს ბაკურიანში მოწესრიგებული? დიახ, წლევანდელს, როგორც თქვენ ბრძანეთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ბაკურიანში ტურისტული სეზონის რომ დავხვდეთ მოწესრიგებულად და მზად, რამე თუ მთელი საქართველოს მოსახლეობა ჩამოდის და სეზონზე ძალიან ბევრი ადამიანი იყრის იქ თავს, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ მათ შეუქმნათ ყველანაირი პირობა, რომ კარგად დაისვენონ. თქვენ სწორად თქვით, მე ჩემი დანიშნვის მეორე თუ მესამე დღესვე ადგილზე ვიყავი ჩასული ბაკურიანში, შევხვდი
როგორც ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერს, ასევე თვითონ ბაკურიანის მერის წარმომადგენელს, ასევე კომუნიკაცია მქონდა მე პოლიციასთანაც, რამეთ ბოლო 2-3 წელს განმავლობაში საშინელი საცობებია და თვითონ დამსვენებას უჭირს გადაადგილება. მაგალითად დღესაც ჩვენ ვიყავით ადგილზე, დავგეგმეთ რომ მოვაწყოთ 4 საპარკინგე ადგილი, გავაფართოთ საპარკინგე ადგილები და დამატებითაც მოვაწყოთ. ძირითადი გამომწვევი საცობების სწორედ საპარკინგე ადგილების არ ქონა არის. ასევე ჩვენ მოესწრება ეს სეზონის დაწყებამდე, ბატონო, ესე ჩვენ გვესმის დაგეგმილი პროექტების შესახებ. აი რეალურად რისი გაკეთება მოესწრება უკვე როცა დამსვენებელი ზამთრის სეზონისთვის ბაკურიანში მივა? დიახ, ახლა რასაც გესაუბრებით, ეს ყველაფერი მოეწყობა. 2-3 დღეში დავიწყებ საპარკინგე ადგილების მოწყობას. მოეწყობა 4 საპარკინგე ადგილი უშუალოდ სასრიალოებთან, სადაც ხდებოდა საცობები, საიდანაც წარმოიქმნებოდა საცობები. ასევე ჩვენ გეგმავთ დაახლოებით 1.5 კილომეტრიანი გზის, გრუნტიანი გზის რეაბილიტაციას. ეს იქნება მოსწორება და ეგრეთ წოდებული, ესე იგი, მოუხრეშოთ და მოვასწოროთ, რომ აქ მანქანის გადაადგილების საშუალება ქონდეს. შემდგომში ჩვენ პოლიციასთან ერთად ჩამოვყალიბდებით, რომ თუ იქნება ამის საჭიროება, შესაძლებელია ზამთარში სეზონის პიკის დროს ცალმხრივი მოძრაობაც კი დავაწესოთ ბაკურიანის გარკვეულ მონაკვეთებში, რომ მოსახლეობას არ ქონდეს გადაადგილების პრობლემა. რა შეეხება მიმდინარე პროექტებს, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება. ეს არის ბაკურიანის შემოვლითი გზა, რომელიც მე დღეს მოვინახულე. დაწყებულია, აქ ინტენსიური სამუშაოები მიმდინარეობს. შესაძლებელია ეს გზა წელს ვერ მოესწროს და ალბათ ვერ მოესწრება ზამთრის სეზონამდე, თუმცა მომავალში ძალიან მნიშვნელოვნად გა. მეტყვი ექსპლუატაციაში ვერ შევა ალბათ, ეს ვერ მოესწრება, რომ უკვე მოძრაობა გახდეს შესაძლებელი ამ გზაზე. დიახ, ვერ დასრულდება სამუშაოები. ამას უშუალოდ ადგილობრივი ბიუჯეტი არ აკეთებს, ინფრასტრუქტურის სამინისტრო აკეთებს და ზუსტად ვერ გეტყვით რა ვადებშია, მაგრამ წელს ვიცი, რომ ვერ მოესწრება. თუმცა ინტენსიური სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ბაკურიანში მოძრაობა განიტვირთება და გვერდით შემოვლითი გზა იქნება. ასევე გეგმაშია დიდი საპარკინგე ადგილის მოწყობა, რომელიც მომავალში ფიქრობდა ძალიან ეფექტური იქნება და ხელს შეუწყობს იმას, რომ არ იყოს საცობები, რაც არის ძირითადი პრობლემა დღეს ბაკურიანში ბოლო წლების განმავლობაში, უჭირთ გადაადგილება. კიდევ ერთი კურორტი, რომელიც რეგიონში გვაქვს, ეს არის აბასთუმანი. აბასთუმანში მასშტაბური პროექტები მიმდინარეობს ახლა, ალბათ შეიძლება ითქვას იმაზე უფრო მეტად მასშტაბური, ვიდრე ბაკურიანში. ვიცით, რომ აქ 18 ისტორიული სახლის რეაბილიტაცია ხდება, გარდა ამისა ობსერვატორიის რეაბილიტაცია დაიწყო, რასაც წლების განმავლობაში წერდით და ძალიან მტკივნეული საკითხი იყო ეს, მით უფრო აქ დასაქმ ბულებისთვის. აქაც დაახლოებით 2 მილიონ ნახევარ ლარზე მეტი ხარჯება, დაახლოებით 3 მილიონი ლარი. ეს ყველაფერი ვიცით, თუმცა ჩემი შეკითხვა არის ასეთი. დაახლოებით 2 კვირა ისვენებდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი აბასთუმანში და როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, მათთან ივანიშვილი ამბობდა, რომ აქვს დიდი გეგმები აბასთუმნის ინფრასტრუქტურის მოწყობასთან დაკავშირებით. ასევე ადგილობრივები გვეუბნებიან, რომ ივანიშვილმა იქ გარკვეულ ყოველი, ესე ვთქვათ, შენობები შეისყიდა, თუმცა ეს არ არის გადამოწმებული ინფორმაცია. ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობთ, ვიკვლევთ ამ საკითხს, არ მინდა რომ სმენელი ან მაყურებელი შეცდომაში შევიყვანოთ. ჩემი შეკითხვა არის ასეთი: თუ შეხვდით ბატონ ბიძინას, როცა ის აქ იყო, ისვენებდა და თუ იცით მისი სამომავლო გეგმების შესახებ აბასთუმანში? დიახ, მოგახსენებთ, რომ ძალზედ მნიშვნელოვანია აბასთუმანის განვითარება. როგორც თქვენ ზანეთ, ეს თავში თქვი ინფორმაციები კარგად გქონიათ და ზუსტად გაქვთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება 18 ბინის რეაბილიტაცია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და გაალამაზებს იქაურობას და თუმცა ძალიან ბევრი რჩება, კიდევ ათეულობით ბინა რჩება. თუმცა ეს დასაწყისია, არა, ბუნებრივია, ამაზე არავინ დაობს, რომ ეს ძალიან კარგია. ძალიან ლამაზი იქნება და ძალიან მიზიდველი იქნება ტურისტებისთვის და ვფიქრობ, რომ ტურისტების ნაკადი ერთიორად გაორმაგდება. ეს არის სახლის ექსტერიერის შეკეთება და რეაბილიტაცია, ეს არის უნიკალური სახლები, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებია და ძალიან სრულფრიზული სამუშაოები მიმდინარეობს. ასევე ობსერვატორიის სარეაბილიტაციო სამუშაოებიც მიმდინარეობს.
თვითონ საბაგიროს რეაბილიტაციაც მოხდება და აგრეთვე ტელესკოპის რეაბილიტაციაც მოხდება, სადაც მოეწყობა ტურისტული ცენტრი, კაფე. აზეტე ატეზე რაღაც ესე ქვია. ყველაზე დიდი ტელესკოპი. აზეტე 11. დიახ, აზეტე 11, დიახ. თქვენ საკმაოდ ბევრი ინფორმაცია გაქვთ, კარგად ხოთ. დიახ, ესე იგი მოეწყობა აქ ტურისტული ლოკაცია, კაფე, საგამომფენო სივრცე, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია ტურისტების მოზიდვის. დიახ, რა შეიძლება ბატონ ივანიშვილის გეგმებს თუ იცნობთ მას თქვენ, თუ შეხვდით, თუ ესაუბრეთ და თუ იცით რა გეგმები აქვს მას? დიახ, ბატონ ბიძინა ივანიშვილთან მე კომუნიკაცია არ მქონია, ზოგადად ეს ადამიანი დიდ მას დიდი როლი აქვს ჩვენი ქვეყნის განვითარებაში და არაერთ პროექტს ახორციელებს. ფიქრობ, რომ აბასთუმანის მიმართულებითაც ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმეს გააკეთებს ეს ადამიანი. და შესაძლოა ჰქონდეს მას დიდი გეგმები ამ. დიახ, შესაძლოა ჰქონდეს დიდი გეგმები კურორტის განვითარების კუთხით. დიახ, ჩვენ სწორედ ამ მიმართულებით გვაინტერესებს. და ეს ჩვენთვის ცნობილია, რომ არა მარტო აბასთუმანში ძალიან ბევრი ისტორიული ძეგლის აღდგენა ხორციელდება ამ ადამიანის დახმარებით. მათ შორის ჩვენს რეგიონში და არა მარტო ჩვენს რეგიონში და აბასთუმანშიც ჩემი ინფორმაციით რაღაცები იგებიმ, თუმცა კონკრეტულად ვერ მოგახსენებთ რამე თუ კომუნიკაცია მე არ მქონია. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც მინდა თქვენთან საუბარში შევეხო, ეს არის დეცენტრალიზაციის საკითხი. მაისში ახალციხე სტუმრობდნენ ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე მთელი საქართველოსთან ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და აქ გამართა ინსტიტუციური დიალოგის ფორუმი. ამ ფორუმზე საუბრობდნენ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა განხორციელდეს დეცენტრალიზაცია, როგორ უნდა გახდეს უფრო დამოუკიდებელი თვითმმართველობები. და მაშინ ბატონ მაირაკლი კოპახიძემ განაცხადა, რომ სტრატეგიის დოკუმენტზე მუშაობა უკვე დაწყებულია და მთავრობა ამ დოკუმენტს დაუჭერს მხარს. მაშინ ხაზგასმით ითქვა ამ ფორუმზე, რომ მნიშვნელოვანია დეცენტრალიზაციის კუთხით ინტერმუნიციპალური კავშირების განვითარება, რომ უნდა იყვნენ უფრო მეტად დამოუკიდებლები მუნიციპალიტეტები და მათ უნდა ჰქონდეთ რიგი საერთო პროექტები. მას შემდეგ გავიდა 5 თვე, თუმცა თქვენ ახლახანს დაინიშნეთ ჩვენთან რეგიონში. საინტერესოა, როდესაც თქვენ ხვდებოდით მერებს მუნიციპალიტეტებში, თუ ისაუბრეთ ამ საკითხებზე და თუ გაქვთ მონიშნული საკითხები, რა მიმართულებით შეიძლება გაერთიანდნენ მუნიციპალიტეტები? რთული შეკითხვაა რამე თუ მაისში მე სულ სხვა პოზიციაზე მუშაობდი და კონკრეტული შეხვედრის შესახებ არ მაქვს ინფორმაცია. რაც შეეხება თავისუფლებას ამ ეტაპზე, მე როგორც ხედავ, მუნიციპალიტეტებს მაქსიმალური თავისუფლება აქვთ და მაქსიმალურად არის დეცენტრალიზაცია ჩვენს ქვეყანაში. თუმცა აქ უფლებამოსილებების გაზრდაზე იყო საუბარი, რიგ საკითხებთან დაკავშირებით და ასევე იყო საუბარი იმაზე, რომ მიმართულებით მაგალითად, ნუ ჩვენ ყავს არჩეული მერები და აბსოლუტურად თავისუფლები არიან თავიანთ მოქმედებებში მერები. დიახ, როგორ ფიქრობთ, რა კუთხით შეიძლება რომ დავშოთ აი რაღაცა მუნიციპალიტეტებმა განახორციელონ საერთო პროექტები? რა კუთხით შეიძლება გაერთიანდნენ ისინი? ერთ-ერთი საკითხი, რაც დაისვა მაშინ და გარკვეულწილად დაიძრა კიდეც თქვენი წინამორბედის მუშაობის დროს ჩვენთან რეგიონში, ის იყო მიუსაფარ ცხოველთა თავშესაფარი. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ექვსიო მუნიციპალიტეტის თანხა გაერთიანდეს და აშენდეს ერთი თავშესაფარი იმისთვის, რომ პროექტის ღირებულება საკმაოდ დიდია და ვერც ერთი ცალკე აღებული მუნიციპალიტეტი ამას ვერ შეწდება. დიახ. რაც შეეხება ინტერმუნიციპალურ თანამშრომლობას ამ მიმართულებით, მაგალითად თუ ვიმჟელებთ ჩვენ ინფრასტრუქტურულ მიმართულებით, ჩვენი რელიეფის გათვალისწინებით, მაინდა მაინც ეფექტური არაა და ყველა რაიონი ინდივიდუალურ პროექტებს ახორციელებს თავიანთ რაიონებში. რაც შეეხება კონკრეტულ შეკითხვას ძაღლების თავშესაფართან დაკავშირებით, დიახ, გეთანხმებით, აი აქ სწორედ ინტერმუნიციპალურ თანამშრომლობა აუცილებელია, რამე თუ თანხა არის საკმაოდ დიდი და აქ აუცილებელია, რომ მოხდეს წილობრივად გადანაწილება. ამ ეტაპისთვის ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებას, გვინდა რომ კონკრეტული ლოკაციაზე მიწა გადმოვიდეს მუნიციპალიტეტის საკუთრებაში. გასაზრდულია უკვე რა ტერიტორიაზეა საუბარი, ნებესო, ანუ სად არის ეს მიწის ფართობი, სადაც შეიძლება რომ სამომავლოდ აშენდეს თავშესაფარი? ჩემი ინფორმაციით დიახ, უკვე ამაზე ახალციხის მუნიციპალიტეტის მერი ზრუნავს, მას ადგილიც მონახული აქვს. ანუ ახალციხის ტერიტორიაზე იქნება, ხოლო შემთხვევაში ამ ეტაპზე ჩვენ ასე ვფიქრობთ.
თუმცაღა ჯერჯერობით მიწ არ არის ჩვენ საკუთრებაში და ვაწარმოოთ მოლაპარაკებებს რომ მიწა გადმოვიდეს ჩვენ საკუთრებაში და შემდეგ განხორციელდეს ეს პროექტი, რამე თუ ძალიან მნიშვნელოვანი არის. დიდი ხალხად შეამჩნევდით რომ ეს მართლაც დიდი პრობლემაა? დიდი პრობლემა, დიდი პრობლემა არა მარტო ჩვენს რეგიონში, არამედ სხვა რეგიონებშიც, მე სხვა რეგიონებშიც მიმუშავე და ძალიან დიდი პრობლემაა. ქვეყნის მასშტაბით მაშინ შეიძლება ითქვას. დიახ, ცოტა რომ გავცდეთ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ბატონო ბესო, არჩევნები მოდის 28 ოქტომბერს არჩევნებია დანიშნული. ჩემი პირველი შეკითხვა ამ საკითხთან დაკავშირებით ასეთია: თუ ეთანხმებით თქვენი გუნდის გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ისინი უჭერენ მხარს დამოუკიდებელ კანდიდატ სალომე ზურაბიშვილს, თუ ეთანხმებით გუნდის გადაწყვეტილებას? დიახ, რა თქმა უნდა, ეთანხმებით. ჩვენ მე უშუალოდ გუნდური მოთამაშე ვარ და მე წარმოვადგენ ხელისუფლებას, წარმოვადგენ მთავრობას და რა თქმა უნდა ვეთანხმები ამ პოზიციას. მე სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით საუბრობთ. ძალიან ძლიერი პოლიტიკოსია, დიდი საგარეო ურთიერთობების გამოცდილება აქვს და ვფიქრობ ამ ადამიანის გაპრეზიდენტება ჩვენს ქვეყანას საგარეო ურთიერთობების კუთხით და საიმიჯოც ძალიან წარადგენს. დიახ, სწორედ იმიჯთან კავშირში მინდა გკითხოთ, როცა 2008 წლის აგვისტოს ომის საკითხები ჰაგის სასამართლოში იხილება, მაშინ ქალბატონი სალომე აცხადებს, რომ ჩვენ დააბომბეთ ჩვენი მოსახლეობა. ეს არის ბოლო მისი განცხადება, აღარ საუბრობთ იმაზე უკვე, რომ ის აცხადებდა, რომ საქართველომ დაიწყო ომი რუსეთთან. როგორ ფიქრობთ, თუ სალომე ზურაბიშვილი გახდება ქვეყნის პრეზიდენტი, ეს ჩვენ საერთაშორისო იმიჯს არ შელახავს? რომ ის აცხადებს ქალი, რომელიც უნდა გახდეს, თუ აირჩევს ხალხი მთავარ სარდალი, რომ ჩვენ დავბომბეთ ჩვენი მოსახლეობა. რა შეეხება სალომე ზურაბიშვილის განცხადებას, როგორც ჩემთვის ცნობილია, მან თავისი პირველი განცხადება ახსნა და შემდეგ მართულმა პარტიამაც. მაგრამ შემდგომ ეს განცხადება გააკეთა, რასაც ახლა მე ვსაუბრობ ამის შემდეგ. აი, ამ განცხადების შესახებ. ეს არის ბოლო. დიახ, არ მაქვს ინფორმაცია, რამე თუ როგორც გითხარით, ინტენსიურად დავდივა რაიონებში და ვეცნობი მუნიციპალიტეტებს და ეს ბოლო განცხადების შესახებ არ მაქვს ინფორმაცია, შესაბამისად ვერ და არ გავაკეთებ ამასთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, რამდენად დაუჭერენ მხარს სამცხე ჯავახეთში სალომე ზურაბიშვილს, თუნდაც აი ამ განცხადებების შემდეგ, ბატონო ბესო? დიახ, რა შეეხება მხარდაჭერას, ნუ საარჩევნო კამპანია წინაა და ვინ როგორ ჩაატარებს საარჩევნო კამპანიას, ამაზეა დამოკიდებული და ფიქრობ, რომ შესაძლებელია, რომ სამცხე ჯავახეთის მოსახლეობამ მას დაუჭიროს მხარი, რამე თუ როგორც გითხარით, მას დიდი საერთაშორისო გამოცდილება აქვს, ძალიან დიდი ისტორია აქვს, დიდი წარსული აქვს და შესაძლებელია ამან იმოქმედოს ამორჩევაზე ზეგავლენა და ჩვენ ფიქრობ და მე ვფიქრობ, რომ მას ექნება მხარდაჭერა სამცხე ჯავახეთში. ვინც ფიქრობს, რომ სალომე ზურაბიშვილის ამ განცხადებების შემდეგ მართველი გუნდის მისადმი მხარდაჭერა არის რუსეთის დაკვეთა? აი, პირადად თქვენ როგორც ამ გუნდის წევრი, რას უპასუხებთ მას? ანუ როგორ შეეცდებით, რომ ადამიანები საპირისპიროში დაარწმუნოთ? დიახ, მაკითხოზე პასუხი ძალიან მარტივია. ჩვენი მთავრობის კურსი არის ნათელი, ეს არის დასავლური კურსი და ამ განცხადების შემდეგაც კურსი არის დასავლური და ყველა ქმედება, რომელიც ჩვენი ხელისუფლების მიერ ხორციელდება, ყველაფერი არის დასავლური კურსის გამსაზრული და იმ კურსის ხარდაჭერა და ნუ შესაბამისად ვფიქრობ, რომ კითხვა არ არის რელევანტური. კიდევ ერთი გასაგებია, რომ თქვენ ახლა ხართ მხარის გუბერნატორი, თუმცა თქვენ მოხვდით შინაგან საქმეთა სამინისტროდან ჩვენთან ამ პოზიციაზე. დიახ, რეგიონში ბოლო პერიოდში თუ მითუმეტეს ჩვენს ვებგვერდს თვალყურს ადევნებთ, დაახლოებით კვირის განმავლობაში მხოლოდ სამხრეთის კარიბჭის სტატისტიკაზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მინიმუმ 2 ან 3 ქურდობის ან ძარცვის ფაქტის შესახებ ხდება ცნობილი. როგორც გამოცდილი კადრი და ადამიანი, რომელიც 10 წელზე მეტი მუშაობდით ამ სფეროში, როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? დიახ, ასე ვერ ვიტყვის. რეგიონში ჩემი ინფორმაციით და მოგეხსენებათ, ვიყავ შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე, შესაბამისად კურირებდი პოლიციას და მათ შორის სამცხე ჯავახეთის პოლიციასაც. ჩემი ინფორმაციით არ არის ეს რეგიონი კრიმინალურად დაძაბული და აქტიური, რაც შეეხება. კიდევ უფრო ცუდი, სხვაგან თუ ჩვენთან შედარებით უფრო მაღალია კრიმინალის სტატისტიკა. ანუ მაშინ გამოდის, რომ სხვაგან უფრო მეტი დანაშაულებრივი ფაქტები ხდება? თუ ჩვენ არ ვართ პირველები და არც მინდა საკუთრებით მუნიციპალიტეტი იყოს. ორი ქურდობა რომელიც მოხდა, ეს ნიშნავს, რომ რეგიონი კრიმინალურად დაძაბულია? არ ვიცი, მე გადაჭერთ არაფერს ამბობ, უბრალოდ შეკითხვას ვამ, უბრალოდ როდესაც კვირის განმავლობაში სამი ქურდობის ფაქტს იგებ, ბუნებრივია ეს სტატისტიკის ზრდაზე.
Ჩემს კომპეტენციას ცილდება ახლა მე უკვე შეს სამინისტროში აღარ მუშაობ, მაგრამ მაქვს ინფორმაცია და ჩემი ინფორმაცია ეს დანაშაულები გახსნილია და დაკავებულია არის ეს პიროვნება, ვინც ეს დანაშაულები ჩაედინა. არის ხშირად პერიოდი, რომ არ ხდება დანაშაული, არის ხშირად პერიოდი, როდესაც გამოჩნდება კონკრეტული დამნაშავე და მას აქვს არაერგზისობა დანაშაულების. მე როგორც ჩემთვის ცნობილია, ამ კონკრეტულ შემთხვევასთან გვაქვს ახლა არ ვიკითხავთ ჩვენ აუცილებლად არის თუ არა პასუხისგებაში მიცემული ვინმე, ჩვენი ინფორმაციით ჯერჯერობით მხოლოდ ერთი პირია დაკავებული, მხოლოდ ერთი ქურდობის ფაქტზე. არ მინდა რომ დიახ გავოს რომ მოვლენებს და რამე ისეთი კითხავთ, რის თქმის უფლებაც არ მაქვს და ჩემს კომპეტენციას აღემატება, მაგრამ მე ვიცი რომ საკმაოდ აქტიურად მუშაობს პოლიცია. და ამ დანაშაულს ვინმე ჰყავთ პასუხისგებაში მიცემული, რატომ უნდა დამალოს თუ გახსნა პოლიციამ ქურდობის ფაქტები? ალბათ ამას გაასაჯაროვებენ. არ მინდა ხო ჩამიტრიო თქვენ საუბარში, მაგრამ გამოძიება არ არის ესეთი პროცესი, რომ ერთ დღეში არ იხსნება. ხო, გამოძიება ხანგრძლივი პროცესია და არ ნიშნავს იმას, რომ გამოძიებას აქვს თავისი ვადები. მტკიცებულებები უნდა მოიპოვოს გამოძიებამ. და შესაბამისი ექსპერტიზების შემდგომ შესაძლებელია, რომ პიროვნებებზე მოხდეს ბრალის წარდგენა. რაც შეეხება ამ კონკრეტულ кейს, ამაზე საუბარს მე თავს ავარიდებ, რამე თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს ყავს შესაბამისი პრესამსახური და იქიდან ხდება ინფორმაციის მიღება. აქტიური კომუნიკაცია გვაქვს ნამდვილად შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურთან. თუმცა დანაბულები ჩემელია გითხრათ, ჩემი წარსული გამოსილებით, რომ ეს რეგიონი არ არის კრიმინალურად აქტიური. კონკრეტული შემთხვევებს რაც შეეხება, მე ვიცი რომ აქტიურად მუშაობს პოლიცია ამასთან დაკავშირებით. კიდევ ასე ვთქვათ, ისე იურისპრუდენციის სფეროში მინდა დავრჩეთ, თუმცა ამ შემთხვევაში ეს უკვე თქვენს გეხებათ, როგორც გუბერნატორს, თქვენს წინამორბედებს უმართავდნენ საპროტესტო აქციებს ადიგენსა და ბორჯომში მცხოვრებლები, რომლებსაც სხვადასხვა დროს უკანონოდ ესე ვთქვათ მოპოვებული ხეტყვის გადატანისას მანქანები ჩამოართვეს და ახლა ვიდეთ ერთი წელია 200-მდე მანქანა ჩამორთმეული, ბატონობეს ეს ადამიანები არც მალავენ და ღია დაცხადებენ, რომ მათ მართლაც უკანონოდ გადაქონდათ ხეტყე, თუმცა 200-მდე მანქანა ჩამორთმეული და ამ დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში მხოლოდ 5 აქვს დაბრუნებული შინაგან საქმეთა სამინისტროს. ადგილობრივები მართავდნენ აქციებს სამხარეო ადმინისტრაციასთან, ანუ გუბერნიასთან ამ შემთხვევაში და ისინი გუბერნატორს თხოვდნენ, რომ დახმარებოდა მათ და ჩართულიყო ამ საქმეების მოგვარებაში. რაც თქვენ დაინიშნეთ ამ პოზიციაზე, ხომ არ იყვნენ თქვენთან ამ პრობლემით მოსული მოქალაქეები და თუ ხედავთ თქვენს როლს ამ საკითხის მოგვარებაში? რადგან ისინი აანონსებენ ოქტომბერში ისევ აქციებს. დიახ, რა შეეხება აღნიშნულ პრობლემას, მე მაქვს ინფორმაცია ჩემი წარდგენის პირველივე დღიდანვე მაცნობეს ამის შესახებ დეპუტატებმა, შემდეგ მოვიკითხე და გავერკვიე. მე მზად ვარ რომ შევხვდე მოსახლეობას და უკვე მქონდა მათთან კომუნიკაცია და თუ არის შესაძლებელი მე დავეხმარები, თუ ეს სამართლებრივ ჩარჩოებში ჯდება, მე შემიძლია რომ რეკომენდაცია გავუწიო უბრალოდ, თუმცა როგორც თქვი, ჩემს კომპეტენციას ცილდება. ამის შესახებ მე მქონდა საუბარი პროკურორთან, ოლქის პროკურორთან. თქვენ ბრძანეთ რომ 5 მანქანაა დაბრუნებული, ჩემი ინფორმაციით 50-მდე მანქანა არის დაბრუნებული. და თუ იქნება სამართლებრივი გზები გამონახული და ამის საშუალება თუ ექნება პროკურატურას და პოლიციას, მე ვიცი რომ ეტაპობრივად მოხდება ამ მანქანების დაბრუნება. დიახ. კიდევ ერთი მინდა გკითხოთ, ვიდრე თქვენ დაინიშნებოდით გუბერნატორად, თქვენმა წინამორბედმა დაიწყო ექსპედიციების მოწყობა რეგიონში სტუდენტებთან ერთად მუნიციპალიტეტის ყველა მუნიციპალიტეტში გადიოდნენ ერთი ან ორი დღით და ნახულობდნენ ადგილზე მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს და ასე შემდეგ. ვიცით რომ თქვენ ხართ საქმის კურსში ამ პროექტთან დაკავშირებით, ჩვენ გვაინტერესებს თქვენი გუბერნატორობის პერიოდში თუ გაგრძელდება ამ ტიპის თანამშრომლობა უნივერსიტეტთან. დიახ, ზოგადად უნივერსიტეტთან და სტუდენტებთან თანამშრომლობა და კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია, ახალგაზრდებთან ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია და მეც ახალგაზრდა ვარ და ვფიქრობ, რომ მათთან კომუნიკაცია მქონდეს. ამ ფორმით თუ გაგრძელდება ჩვენს გაინტერესებს ამ ექსპედიციებს, მე უკვე როგორც ჩემთვის ცნობილია, მათ ყველა რაიონი შემოიარეს, დაასრულეს უშუალოდ ეს პროექტი და დამატებითი შეხვედრა იყო საჭირო და საბოლოო რაღაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ, ეს იყო განვითარების გეგმასთან დაკავშირებით, როგორც ჩემთვის ცნობილია.
თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჯერ სწავლა არ დაწყებულა და იწყება ორ შაბათს, ჯერ სტუდენტები ისვენებდნენ და მე ვერ მოვახერხე მათთან შეხვედრა. მაგრამ უახლოეს მომავალში ფიქრობ, შევხვდე მათ, მოუსმინო და ეს პროექტი, კონკრეტული პროექტი დავასრულოთ ჩვენ და შემდგომში დავსახოთ და ვიმსჯელოთ, თუ რა ფორმით შეიძლება გაგრძელდეს, რომ იყოს ეფექტური მათთან კომუნიკაცია და ასე ვთქვათ, შედეგი მიიღოს რეგიონმა და სარგებელი მიიღოს რეგიონმა. ანუ რა ფორმით მოხდება სტუდენტებთან ერთად, თუნდაც რიგ საკითხებზე მუშაობა, ჯერ ამ ფორმაზე ჩამოყალიბებული არ ხართ, ხომ? ანუ ამას გადაწყვეტ სტუდენტებთან შეხვედრის შემდეგ. პროექტი, რომელიც ხორციელდებოდა, ეს დასრულდება აუცილებლად და შუაგზაში არ იქნება მიტოვებული. დიახ. და სულ ბოლო შეკითხვა იქნება, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, თქვენ როდესაც შეგხვდით ჟურნალისტები, პირველი შეხვედრა როდესაც იყო თქვენთან, განაცხადეთ, რომ გაქვთ ამბიციური გეგმები. გითხარით, მოკლედ, შეიძლება თქვენი ამბიციური გეგმების შესახებ რას უნდა ველოდოთ ბესი კამირანაშვილისგან? დიახ. რა შეიძლება ამბიციურ კარგად დაგიმახსოვრებიათ? დიახ, მოგვჭრა ყური ამბიციურმა გეგმებმა და საინტერესო რას გეგმავთ? გეგმებს ზოგადად ვარ 33 წლის და ამ ხნის განმავლობაში ბევრ საპასუხისმგებლოთა ამდობაზე მიმუშავია და სადაც მუშაობდი ყოველთვის ის რეგიონის ხელმძღვანელები ყავი თქვენ ზოგადად აღნიშნეთ. ვიყავი სამი რეგიონის პოლიციის ხელმძღვანელი, მათ შორის ერთი რეგიონის ორჯერ. ანუ ყველა რეგიონში ქონდა ამბიციური გეგმები და ვიყავით წარმატებულები და თუ პირველები არა, ერთ-ერთი პირველები მე და ჩემი გუნდი. შესაბამისად, ეს სხვა მიმართულებაა და ახაც ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი წარმატებული გუბერნატორები იყო და გუბერნიაც იყოს ერთ-ერთი წარმატებული. ეს არის სამუშაო ადგილების შექმნა, ეს არის ტურისტების მოზიდვა და ტურიზმის ინფრასტრუქტურის განვითარება. ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება და რაც შეიძლება მეტი, ასე ვთქვათ, დაფინანსების მოზიდვა და რაც შეიძლება მეტი პრობლემის მოგვარება. აქტიური კომუნიკაცია გვექნება მოსახლეობასთან, უშუალოდ მე მექნება ინტენსიური ურთიერთობა ხალხთან და უშუალოდ ხალხისგან გავიგებ იმ პრობლემებს და საჭიროებებს, რომლებიც მათ გააჩნიათ და მაქსიმალურად მინდა რომ ოპერატიულად ვიმუშაო ამ მისი გადაჭრის გზებზე. დიახ, ძალიან ბევრი შეკითხვა დამრჩა თქვენთან, თუმცა ხა სულ ერთს გკითხავთ და დავასრულებ გადაცემას. საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით, ყველა ახალი ხელმძღვანელი საჯარო სამსახურში გარკვეულწილად მაინც ასოცირდება იმასთან, რომ უნდა დაიწყოს ან რაღაცა შეიცვალოს საკადრო კუთხით. თუ აპირებთ საკადრო ცვლილებების განხორციელებას, ეს რომ გითხრათ და დავასრულოთ გადაცემას. დიახ, რა შეეხება საკადრო ცვლილებებს, საკადრო გადაადგილებებს, ამ შემთხვევაში მე არ ვთვლი, რომ სწორია, არის სწორი, რომ ოდესაც მიდიხარ ადამიანები ისე შეცვალო, რომ ოდესაც არის თო მათ შესაძლებლობებს. მე მოვედი აქ სულ რაღაც. გარკვეული დრო ქონდათ უკვე, რომ შესაძლებლობებისთვის შეგეძლიათ ალბათ. დიახ, გარკვეული დრო ქონდა. სულ რაღაც სამი კვირა დავინიშნა. შესაბამისად უკვე მაქვს ინფორმაცია ჩემს აპარატში, ვის რა პოტენციალი გააჩნია და ვინ როგორ პასუხისმგებლობით ეკიდება საქმეს და ის როგორ შეეულია აი ეს ამბიციური გეგმები, რომელიც თქვენ ზანეთ, აი ამ ამბიციური გეგმების შესრულებაში ამყვეს და გვერდში დამიდგეს. ის ადამიანები, რომლებსაც მე ვფიქრობ, რომ გვერდში ვერ დამიდგებიან და ვერ ამყვებიან, შესაძლებელია სხვა პოზიციაზე იყვნენ გადაადგილებულები. ანუ შესაძლოა შიდა გადაადგილება. დიახ, შესაძლოა შიდა გადაადგილებაც მოხდეს, თუმცა ამასთან დაკავშირებით მაინც არ მინდა მე რომ კონკრეტულად გესაუბროთ. დიახ, და მე თუ კიდევ ვფიქრობ, რომ ჭირდება დრო იმისთვის, რომ ჩამოყალიბდეთ. ანუ ამ დროისთვის არ გაქვთ გადაწყვეტილი, არ გეკითხებით ვინსად გადაყავთ, მაგრამ თქვენც არ გაქვთ გადაწყვეტილი ამ დროისთვის, ვინ შეიძლება რა პოზიციაზე გადაანაცვლოთ. როგორც გითხარით, რამოდენიმე კვირა შეიძლება ესო ჭირდებოდეს, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მივიღოთ. და მოადგილის პოზიცია ვაკანტური თქვენთან, ხომ არ აპირებთ, რომ აი ამ პოზიციაზე დანიშნოთ ვინმე? დიახ, რა თქმა უნდა, ვაპირებ მოადგილის პოზიციაზე დამნიშნო კვალიფიციური გამოცდილი კადრი, რომელიც ხელშეუწყობს ამ რეგიონის განვითარებას. ხომ არ არის შერჩეული უკვე ბატონობესო, ხომ არ ყავთ? დიახ, ამ ეტაპზე არ მაქვს გადაწყვეტილი და შესაბამისად ოდიშის მოხდეთ არ მინდა რომ გითხრათ. დიახ, მივადევნებთ თვალყურს, ძალიან გვაინტერესებს როგორ განვითარდება მოვლენები სამხარეო ადმინისტრაციაში, რეგიონშიც. მე წარმატებებს გისურვებთ გულწრფელად. მე მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ სამხრეთის კარიბჭის შეკითხვებს პასუხობდა რეგიონის ახლა დანიშნული გუბერნატორი ბესი კამირანაშვილი. დიდი მადლობა ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, რომ მომეცა საშუალება რადიო ეთერით მესაუბრა ხალხთან. მადლობთ. დიდი მადლობა.